ზარზმის ტაძარი მდებარეობს სამცხეში, ადიგენის მუნიციპალიტეტში, ქვაბლიანის ხეობაში, ფერდობზე, მდინარე ქვაბლიანის და ძინძეს შესართავთან. როგორც ბასილ ზარზმელის ჰაგიოგრაფიული თხზულება მოგვითხრობს, პირველი ეკლესია აქ აუგია სერაპიონ ზარზმელს და მისთვის დახმარება გაუწევია ადგილობრივ მთავარს, გიორგი ჩორჩანელს. ზარზმის მონასტერში არსებობს სხვადასხვა პერიოდის რამდენიმე ლაპიდარული წარწერა. ერთ-ერთ მათგანში ნახსენებია ხუროთმოძღვარი, ვინმე გარბანელი. ყველაზე ძველი წარწერა კი მდებარეობს სამრეკლო სამლოცველოს შესასვლელის თავზე და იგი მეათე საუკუნეს განეკუთვნება. წარწერა მოგვითხრობს დავით დიდი კურაპალატის გალაშქრების ამბავს ბარდას კლიაროსის წინააღმდეგ. მე ივანე ძემან სული სამან აღვაშენე წმინდაი ეგუდერი მას ჟამსა, ოდესა გადგა სკლიაროსი. დავითო კურაპალატი ადიდენ ღმერთმან, უშუელა წმინდათა მეფეთა და ჩვენ ყოველნი ლაშქარს წარგვავლინა, სკლიაროსი გავაქციეთ. ზარზმის ახლანდელი მთავარი გუმბათოვანი ტაძარი აგებულია მე-14 საუკუნის პირველ 10 წლეულში, ბექა მანდატურ თუხუცესის დროს. ზარზმის ტაძარში გამოსახულნი არიან სარგის პირველი, ბექა, სარგის მეორე, ყვარყვარე და ეკლესიის მოდელი არც ერთ მათგანს არ უჭირავს. ანუ ეს ნიშნავს, რომ ტაძარი არაა აგებული მათ მიერ, არამედ სავარაუდოდ იგი ააგო ადგილობრივმა ფეოდალმა. ფრესკებზე გამოსახულია იმერეთის მეფე ბაგრატ მესამეც, რომელიც დიდი ხნის მანძილზე ფლობდა სამცხეს. მე-16 საუკუნეში ზარზმის ახალმა მფლობელებმა, ხურციძეებმა ძველი მხატვრობის ნაწილი ახლით შეცვალეს და სამრეკლოს ქვედა გახსნილი სივრცე ამოაშენეს. სამხრეთ ფასადის გაყოლებით არსებული ღია თაღოვანი სტოა კარიბჭე შესაძლოა ადრინდელ ეკლესიას ეკუთვნოდა. სამრეკლო ორიარუსიანია, ქვედა ნაწილში გალავანში შესასვლელს წარმოადგენდა, ზედა ნაწილი კი საკუთრივ სამრეკლოა. იქ არსებული წარწერა გვამცნობს, რომ 1577 წელს ხურციძეებმა სამრეკლოს პირველი სართულის თაღები ამოაშენეს და აქ იოანე მახარობლის ეკლესია გამართეს.
Sarsmis monasteris sazvalishi inakheba monasterši mohvatseta nazilebi. Meuce saukonis dasatsveshi eklesia da freskebi ganuakhlebia Georgi Romanovs, ris shesakhebats eklesiis dasavlet pasadze shemurchenelia rusuli tsartsera.